Batumis სამხედრო ქალაქის ტერიტორიაზე ჯარისკაცი დაჭრეს. Სასწრაფო დახმარების ბრიგადამ ის ბათუმის მედცენტრში გადაიყვანა. Სასწრაფო სამედიცინო სამსახურის ინფორმაციით ჯარისკაცს ტყვია მარცხენა ხელში მოხვდა. Მომხდართან დაკავშირებით განცხადება გავრცელა თავდაცვის სამინისტრომ, სადაც ნათქვამია, რომ ბათუმში დისლოცირებულ ლოჯისტიკური უზრუნველყოფის სარდლობის საბრძოლო მასალების შენახვის ბაზაზე სავალდებულო სამხედრო მოსამსახურემ იარაღიდან უნებლიეთ გაისროლა. შედეგად სხვა სავალდებულო სამხედრო მოსამსახურე დაშავდა. უცხების ინფორმაციით მას საჭირო გამოკვლევები და პროცედურები ბათუმში სამედიცინო დაწესებულებაში უტარდება. მოხდარს სამხედრო პოლიცია იძიებს. გამოძახება შემოვიდა 17:10-ზე და 11 წუთზე, ბრიგადა ძალიან სწრაფად მივიდა 5 წუთში. ადგილზე მისულ ბრიგადას დახვდა ჯარისკაცი 23 წლის. მათივე გადმოცემით მეორე ჯარისკაცი შემთხვევით იარაღი ესროლა, მიიღო დაზიანება მარჯვენა ზედაკიდურის ხრის და წინა მხრის არეში. არის გამავალი ჭრილობა ხრის არეში, კუნთების, ყესების, ძვლების დაზიანებით. პაციენტი კონტაქტურია, გადაყვანილია ონკოლოგიურ საავადმყოფოში.